რა არის ანორექსია? ანორექსია ხასიათდება ძალიან მცირე წონით. წონის მომენტების ტოტალური შიშით. საკუთარი სხეულისა და ფორმების დამახინჯებული ხედვით. ასეთ ადამიანებს ხშირად გონიათ, რომ ჭარბი წონა აქვთ, როცა სინამდვილეში ნორმალურ წონაზე ბევრად ნაკლებს იწონიან. არსებობს ორი ტიპის ანორექსია. პირველი, როცა ადამიანი კვებისგან თავს იკავებს, მეორე, როცა ადამიანი ბევრ საკვებს იღებს უკონტროლოდ და შემდეგ აღებინებს. ანორექსიის დროს პირს ფსიქოლოგიური შიშები აქვს წონის მომატებასთან დაკავშირებით. მათ მკვეთრი ფიქსაცია აქვთ კალორიების და ცხიმის დათვლაზე. წონის მომატების შიშის გამო შეიძლება ასეთი ადამიანი თავს იკავებდეს საკვების მიღებისგან. არარაციონალური სიხშირით ამოწმებდეს წონას, კალორიებს და ცხიმებს. მათ ახასიათებთ კვებითი რიტუალები. შეიძლება საკვებს მცირე ნაწილებად დანაწევრებდნენ, ან ჭამდნენ გარკვეული თანმიმდევრობით. ისინი შეიძლება სხვების თანდასწრებით არასოდეს ჭამენ, ან ამზადებენ სხვებისთვის და თვითონ არ მიირთმევენ. ანორექსია სხეულის შიმშილობაა. ის ხშირად იწვევს კუნთების განლევას, მათ შორის გულის კუნთის განლევასაც, რაც ბრადიკარდიას იწვევს. ასევე ელექტროლიტებისაგან იცლება სხეული. სხეულს აკლდება ვიტამინი B1. ქალებთან შეიძლება შეწყდეს მენსტრუალური ციკლი. სუსტდება როგორც კუჭი და მომნელებელი სისტემა, ასევე ძვლოვანი სისტემა. ძვლები ხდება სუსტი და მსხვრევადი, კანი მშრალი და უსიცოცხლოა. თმის საფარი კი თხელდება და იწყება ცვენა. ანორექსიის გამომწვევი ფაქტორები შეიძლება იყოს გენეტიკური, ჰორმონალური და სოციალური ფაქტორები. მაგალითად, როგორიც არის სხეულის სტანდარტები, რომელსაც პოპკულტურა კარნახობს. ანორექსია უფრო ხშირად ქალებშია გავრცელებული. მკურნალობის გზებია მედიკამენტოზური და ფსიქოთერაპია. ანორექსიასთან ბრძოლაში ყველაზე წარმატებული შედეგები აქვს კოგნიტურ-ბიჰეივიორისტულ თერაპიას.